მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, სურათ კარტის გაშლა. კარტი, ეს თქვენ უბრალოდ ნუყურებთ კარტს. კარტს აქვს როგორც თავისი მნიშვნელობა, ასევე ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. აი მაგალითად გულები ტაროში არის. თასები. აგური ტაროში არის, მონეტები და ასე შემდეგ. კარტში რომ არის, აი ეს ყვავი, ტაროში არის ხმლები. მაგრამ როცა კარტს ვშლი, კარტს კიდევ დამატებით თავისი ინფორმაციები მოყვება, აი ამ კარტებს. ასე რომ არც ისე ხელწამოსაკრავი არ არის, აი ეს უბრალო სათამაშო კარტი. ამ ხრივ ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ ეხლა თქვენთვის? როცა გეშინიათ მომავლის, უიმედობა გიპყრობთ და არ იცით როგორ მოიქცეთ. რა მოიჩქარის თქვენკენ? გაინტერესებთ ხო ამ დროს? რა მოდის თქვენკენ? ხო შეიძლება ყველაფერი რადიკალურად შეიცვალოს 180 გრადუსით. ვნახოთ აბა, როგორ შეიცვლება აი სიტუაცია, რასაც თქვენ აი ასე ამუქებთ. ნახოთ, როგორ შეიცვლება. იქნებ გირჩევნიათ, რომ წრიული ტარო გავშალოთ. კარგით, გავშალოთ წრიული ტარო. თითქოს მეც უფრო მინდა, რომ ეს გავშალოთ ეს ტარო. იმიტომ, რომ ცოტა ისეთი თემა ძალიან ბევრს აინტერესებს ეს თემა. ბევრი ადამიანია უიმედოდ და აინტერესებთ თუ როგორ განვითარდება მოვლენები. აი ესეთი დასტა გაიშლება თქვენთვის, საჯარო გაშლა, და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: როცა გეშინიათ მომავლის, უიმედობა გიპყრობთ და არ იცით როგორ მოიქცეთ. ამ დროს როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალ დღეებს, რაც მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთ აბა, შევეკითხოთ. რას თქვენკენ მოიჩქარის და რა მოიჩქარის თქვენკენ, ხო? აი როცა ასეთ მდგომარეობაში ხართ, ფიქრობთ, რა მეშველება, როგორ გამოვალ ამ მდგომარეობიდან, რა იქნება, როგორ იქნება? ნახოთ აბა, ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს მდგომარეობას ტარო? რატომ გაქვთ აი ეს შიშები, მომავლის შიშები რატო გაქვთ, ხო? შევეკითხოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება ახლა ამ წრიული ჩვენი ტაროდან. მომავლის შიში გაქვთ, უიმედობა გიპყრობთ. რა ხდება? როგორ ხედავთ ტარო? ნახეთ. აი ასე ხედავთ თქვენ ტარო. უიმედობა, ნერვიულობა. მგონიათ, რომ ყველაფერი დამთავრდა, დასრულდა. აი ეს არის თქვენი ახლანდელი სულიერი მდგომარეობა, რაც ტარომ გადმოსცა უცბად წამებში. ნახოთ აბა, რა იშველება ახლა ამ სიტუაციას? შეკითხვაც მოდით ასეთი იყოს: რა იშველება ამ სიტუაციას? როგორ ხედავს ტარო რჩევების სახით აბა? რა ეშველება ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში? რა უშველის ამ სიტუაციას? როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან? ნახოთ აბა, როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან? თქვენ მართლაც გადიხართ ცოტა ისეთი მძიმე ველს, ეგრეთ წოდებულ პალასას გადიხართ. აი ნახეთ, მეოცე არკანი ამოვიდა და ისიც ამოტრიალებული, მაგრამ არა უშავს. თქვენ გადიხართ რაღაცა გამოცდას, სამყაროს მიერ განსაცდელს გადიხართ.
ეს განსასწრებით ყველა უბრალოდ არ არის თქვენთან ახლა მოვლენილი. რაღაცა უნდა გაჩვენოთ თქვენ სამყარომ, რაღაცა უნდა დაგანახოთ, ხო? რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი მენტალური განვითარებისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. აბა ვნახოთ შემდეგ როგორ ვითარდება ახლა მოვლენები. მოდით ახლა ესენი ჩავაბრუნოთ ჩვენ. ჩავაბრუნოთ და შევეკითხოთ. რას გააფუჭებს აი ეს ახლანდელი თქვენი სიტუაცია? რას გააფუჭებს? რას დააზიანებს, რას გააფუჭებს თქვენ ცხოვრებაში, რომ იყოთ მზად? რას დააზიანებს აი ეს ახლანდელი მოვლენები? ვნახოთ აბა. თუ უკვე დააზიანა. დააზიანა თქვენი ენერგეტიკა, დააზიანა თქვენი რწმენა. შეგირღიათ რწმენა. თითქოს აღარ გინდათ აი ეს საქმე, აღარ გინდათ იმ ურთიერთობაში, აღარ გინდათ იმ სიტუაციაში ყოფნა, გასვლა გინდათ. გახშობთ თითქოს აი ეს მდგომარეობა, ეს სიტუაცია. მეშვიდე კვერთხების არკანი ამოვიდა. დასუსტებული ჩანხართ. ნახოთ თქვენი აქმე მაინტერესებს ის ადამიანები, ან ადამიანი, ან სიტუაცია, ვისაც მიუძღვის ბრალი, ვისაც მიუძღვის როლი, აი თქვენთვის, აი ამ სიტუაციის შექმნაში, ვისაც მიუძღვის. აბა ვნახოთ. ეს ადამიანები, ან სიტუაცია, ან ადამიანი. ადამიანი, იცით, შეიძლებოდა უფრო უარესიც მომხდარიყო. აი, ეს უნდა იფიქროთ, შეიძლება უფრო უარესიც მომხდარიყო. თითქოს შენელდა სიტუაცია, თითქოს ისეთი აქტუალური აღარ არის. ვნახოთ. განვითარება, მოვლენების განვითარება. როგორ განვითარდება ახლა მოვლენები? ნამდვილად ჩანს, აი ნამდვილად ჩანსო თქვენი მიზანი, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ყველაფერი არის ყირაზე დამდგარი. ოთხიანის კვერთხები, რომელიც აი ასე არის მიზნების მიღწევა, ამოდის აი ასე. საერთოდ დაპირქვავებული, დაყირავებული. მე მაინტერესებს ახლა რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს და როდის დამთავრდება. ვნახოთ, დასასრული აი ამ ძიმე ენერგეტიკული ველის, ამ პალასას როდის გაივლით თქვენ, როდის დააღწევთ თავს? ვნახოთ, როდის დააღწევთ თავს აბა. რა პერიოდში ახლა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ კარტის გადახრიდან გამომდინარე როგორი დახრილობაც იქნება, იმის მიხედვით გეტყვით. ძალიან სწრაფად გახვალთ აი ამ გაივლით ამ პალასას, ამ ველს, თუ ძალიან ნელა, თუ როგორ იქნება, ვნახოთ. რა სიჩქარით, ანა ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით, ესე იგი რა პერიოდში გაივლით თქვენ ამ ძიმე ენერგეტიკულ ველს? რაღაცა დამთავრდება ძალიან მალე და თქვენ გამოდიხართ სამშვიდობოზე. იცით როგორ სამშვიდობოზე? აი ამოსუნთქვა, ამოისუნთქავთ შვებით. ეს მოვა ძალიან მალე, ძალიან. აი მაინტერესებს დროის სისწრაფე. რამდენად მალე? რამდენად მალე? რაღაცა პერიოდი გავა. ვერ გეტყვით რომ ერთ კვირაში ან ორ კვირაში. შენელებულია სიტუაცია, მაგრამ ეს აუცილებლად დადგება. თქვენი კმაყოფილება. აქ ამოვიდა ცხრიანის თასები, ოღონდაც აი ესე დაყირავებული. დადგება ეს კმაყოფილება, მაგრამ არც ისე მალე, როგორც თქვენ გსურთ. აგრეთვე ვიღაცა გეხმარებათ, ან შეიძლება ისე შემოტრიალდეს სიტუაცია, რომ ეს იყოს ნამდვილი ღვთისმადლი, ღვთისსაჯულგარი, რომ აი შვებით ამოისუნთქავთ. თქვენი განთავისუფლება ჩანს აი ამ ძიმე სიტუაციიდან.
და სამის შემდეგ მაინტერესებს კიდევ დავსვავ შეკითხვებს. თქვენი შემდეგი ნაბიჯები, აი ამ ყველაფრიდან, ამ განსაცდელიდან, რომელსაც თქვენ აი ასეთნაირად გადაივლით, მართალია მტკივნეული იქნება ეს გზა, მაგრამ თქვენ გადაივლით ამას და იცით რა არის? გადაივლით კიდევაც და რაღაცა გამოსავალიც გამოჩნდება, რაც ადრე არ ჩანდა. ეს ისეთი სიტუაცია, როცა ბედი ერთ კარებს ხურავს და მეორეს გიხსნით. უკეთეს გზას გიხსნით, გესმით? აბა ვნახოთ ეს უკეთესი გზა. როგორ ხედავს ამ უკეთეს გზას თქვენთვის? ვნახოთ აბა ამ უკეთეს გზას თქვენთვის როგორ ხედავს. უკეთესი გზა. ესე იგი აქ არის ესე ჩანს ხო? აჰა, მოვარდნილი ბედნიერება წარმატების სახით. და ნახოთ აბა ამ ბედნიერებას ეხლა განვითარება სჭირდება. ამ ბედნიერების განვითარების პოტენციალი რამდენად გაგაჩნიათ თქვენ? ამ ბედნიერების განვითარების პოტენციალი, სურვილი, ენერგეტიკა და ასე შემდეგ რამდენად გაგაჩნიათ თქვენ? აი ნახეთ, თქვენ რაღაც ფინანსებს ელოდებით, შეიძლება აი ეს განსაცდელით შეიძლება ფინანსებთან იყო დაკავშირებული, ზუსტად ვერ ვამბობ, მაგრამ აი აქ ჩანს რაღაც ფინანსების მიღების პერსპექტივა, რაც დროშია გაწელილი, მაგრამ აუცილებლად მიიღებთ. ეს არის თქვენი. შეიძლება ეს ფინანსები იყოს, ან შეიძლება იყოს ენერგია და იცით რა არის, რაშიც გაქვთ თქვენ ჩადებული ენერგია, თქვენ ხო იცით ხო? აი ამაგი ენერგია, რაზედაც დაგიხარჯავთ, აი რაღაც იქიდან იღებთ. შეიძლება იქიდან არა, მაგრამ სხვა მხრიდან მოვა რაღაცა საჩუქარი სამყაროდან, რომელიც გაგიხარებთ გულს. აი ძალიან. ნახოთ აბა. წარმატება ახალი გზიდან. წარმატება და სიკეთე ახალი გზიდან. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. ანუ წარუმატებლობა დასუსტებულია, წარუმატებლობა და ჩვენ არ გვინდა წარუმატებლობა. და ნახოთ აბა. ოცნებები არ გვინდა და ამოვიდა აი აქ, ესე იგი ორიანის კვერთხები. კვერთხები ეს არის რაღაც საქმე ან კრეატივ იდეა, ორი იდეა და ამ ორი საქმიდან რომელიღაცაზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. და რას მოგიტანთ ეს რომელიმე არჩევანი? ვნახოთ აბა. გაურკვევლობაში ხართ. გაურკვევლობაში ხართ. თქვენ ხელშია თქვენი ბედი. თქვენ შეგიძლიათ ძალიან ადვილად გადალახოთ აი ეს რაღაცა ბარიერი და აღმოჩნდეთ წარმატების პალასაზე, წარმატების ველზე. შემდეგ რა ხდება? ვნახოთ წარმატების ველი. აქ ამოდის შეყვარებულების არკანი. აქ ჩანს, იცით როგორი სიტუაცია? ახლა შეიძლება ის პირად ურთიერთობაზედაც ვსაუბრობდე მე. ეს თქვენი განცდები შეიძლება იყოს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული. თუ პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ, მაშინ ეს არის ურთიერთობა, სადაც როგორი რაღაცა, იცით, სადაც არ არის გადაწყვეტილი ჯერ თქვენი გრძნობები, თქვენი ერთად ყოფნა, რაღაც კითხვის ნიშნებია თქვენ შორის, ბევრი რაღაც ბარიერია თითქოს თქვენ შორის, მაგრამ ამის პარალელურად არის გრძნობებიც, არის ინტერესიც და რაცავარია ანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით. თავარ ანგელოზის ფარველობის ქვეშ თქვენი ურთიერთობა. სურვილი მოდის უფრო მეტად მამაკაცის მხრიდან. მამაკაცის მხრიდან თუ ეს განвихილავთ ჩვენ ამ არგანს როგორც პირად ურთიერთობას. ნახოთ რამდენად არის ეს პირადი ურთიერთობა. აბა ნახოთ როგორ ხედავს. აი პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ თურმე ამდენი ხანი. პირადი ურთიერთობა, რომელიც ძალიან დიდი მიზიდულობით გამოირჩევა. ეს არის დემონური მიზიდულობა. ვერც ერთი ვერ გადიხართ აი ამ გრძნობებიდან. ნახეთ. დემონური.
ნუ თქვენ ხართ აი ამ დემონური, აი ამ სიყვარული ზეგავლენის ქვეშ. ვერცერთი ვერ აღწევთ თავს აი ამ გრძნობებს. მაგრამ იცით რა არის? ყველაფერს აქვს თავისი ბოლო, ხო? ყველაფერს გააჩნია თავისი საზღვარი. რა თქმა უნდა, აქაც იქნება რაღაც თავისი საზღვარი. და ნახოთ ახლა ისეთ ძალიან მოკლედ შევეკითხოთ, როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. სამყაროს ეს ურთიერთობა როგორ მოსწონს? ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ სუსტი რგოლი, დასუსტებული. თქვენზე უფრო ზემოქმედებას ახდენს მამაკაცი თავისი გრძნობებით. ეს არის რაღაცა მაგიური, რაღაც ქარიზმატული პიროვნება. თქვენ ეს პიროვნება გასუსტებთ. თქვენგან ჩანს დიდი გრძნობები. თქვენ წარმოადგენთ ამ ადამიანის მსხვერპლს, ასე ვთქვათ, აი ამ გრძნობების მსხვერპლს. ამიტომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ. იმიტომ ვთქვი წეღან, რომ აი დემონური გრძნობების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. თქვენ, უფრო მეტად თქვენ, ვიდრე ეს მამაკაცი. უფრო თქვენ იმყოფებით ამ დემონური ზეგავლენის ქვეშ. აბა ნახოთ, ესე იგი, თქვენი განთავისუფლება აი ამ სიტუაციიდან როგორ ხედავთ? ესე იგი, როცა გეშინიათ მომავლის, უიმედობა გიფრთობთ. რა მოიჩქარეს თქვენკენ? უიმედობა გიფრთობთ, აბა ვნახოთ. დეპრესია, ფიქრები, სტრესული მდგომარეობა. თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? რატომ არ გიყვართ თქვენი თავი? თქვენს თავს რატომ არ სცემთ პატივს? იმის მაგივრად, რომ აი ასე ყოფილიყავით, თქვენ ხართ აი ასე, თქვენს თავს არ სცემთ აბსოლუტურად პატივს. აი ეს იქნება ზუსტად თქვენი მარცხის პირველი მიზეზი, თქვენს თავს რომ არ აყენებთ წინა პლანზე. თქვენს თავს პატივს არ სცემთ, თქვენი თავი არ გიყვართ. და მე მინდა რომ იცით რა არის, მე მინდა რომ ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ აი რაღაცნაირად გაანეიტრალოს ეს ამხელა ნეგატივი, რაც ახლა დავინახე მე თქვენზე. როცა გეშინიათ მომავლის, უიმედობა გიპყრობთ და ნახოთ აბა. ამან უნდა გადაიაროს. ყველა ვარიანტი უნდა გადაიაროს ამ თქვენმა მდგომარეობამ და თქვენ უნდა გაიღიმოთ, უნდა გამხიარულდეთ. მაგრამ იცით რა არის, ყველაფერი მაინც ახლა ტაროზე ხომ არ არის დამოკიდებული, ამას რო ვლაპარაკობ. და როცა თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, თქვენ უნდა დაიწყოთ საკუთარ თავზე მუშაობა, თქვენი გონებით, თქვენი აზროვნებით, რომ უნდა ეცადოთ ამ სიტუაციიდან გამოსვლა. ნახოთ, თქვენი მცდელობა რა შედეგს გამოიღებს. თქვენი მცდელობა გამოიღებს გადასარევ შედეგს. ამოვიდა ოთხიანის კვერთხები და თანაც მარჯვნივ გადახრილი. სწრაფად, ძალიან სწრაფად დადგება ეს, რა თქმა უნდა, თქვენი მცდელობის შედეგად. თქვენ რომ მოინდომებთ ამას, რომ თქვენ განთავისუფლდეთ აი ამ ფიქრებიდან, ამ შიშებიდან, დადგება კიდევაც ეს მომენტი, ეს თქვენ, ეს მდგომარეობა. სამყაროს ესაუბრეთ. ესაუბრეთ სამყაროს, მოითხოვეთ რაც გინდათ. უთხარეთ სამყაროს, რომ მე მინდა რომ ვიყო ბედნიერი, მე მინდა რომ ვიღიმოდე, მე მინდა რომ ჩემს გვერდით იყოს საყვარელი ადამიანი, მე მინდა რომ ვუყვარდე საყვარელ ადამიანს. ელაპარაკეთ სამყაროს, ელაპარაკეთ. თქვენს ფარველ ანგელოზებს მოუხმეთ, რომ ამ სიტუაციაში დაგეხმარონ. რატო გავიწყდებათ, რომ სამყაროს მიმართოთ თქვენი თხოვნებით? აი ნახეთ, როგორ ჩანხართ თქვენ მომავალში. ნახეთ, როგორ ჩანხართ აი სამყაროზე ვისაუბრეთ და გამოჩნდა კიდევაც თავარ ანგელოზის ფარველობის ქვეშ ყოფნა. ორი ადამიანი, რომლებიც უცვლიან ერთმანეთს აზრებს, სულს, გულს. ეს არის შენელებული მდგომარეობა, მაგრამ თქვენ რო გიხარებთ გულს ისეთი, თქვენ ცხოვრებაში დადგება აი ესეთი ჰარმონიული მდგომარეობა, რომელიც თქვენ გაგახარებთ, რომელიც იქნება აი რო ეტყვიან გვირაბის ბოლოს, რომ სინათლე გამოჩნდება. აი ესეთი სიტუაცია ეს. სინათლე გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. სინათლე, ნათელი.
და თქვენ გამოხვალთ აი ამ დეპრესიიდან და იცით რა არის, გაგახსენდებათ რომ აი რამდენიმე თვის წინ რომ ვიყავი აი ესე მოწყენილი, თქვენ თავს გაიხსენებთ ასეთნაირად, რომ ვიყავი მოწყენილი და ვტიროდი, ეხლა კი ასე კარგად ვარ. და დაახმარეთ თქვენს მდგომარეობას აფირმაციები. მე კარგად ვარ, მე კარგად ვგრძნობ თავს, მე ენერგიულად ვგრძნობ თავს, მე ბედნიერად ვგრძნობ თავს, მე ჯანმრთელად ვგრძნობ თავს, ამაში ყველაფერში მეხმარება ჩემი მფარველი ანგელოზი, მეხმარება ჩემი სამყარო, ჩემი ზეციური მასწავლებელი, ჩემი ზეციური მფარველი ანგელოზები. ნუ რა ვიცი, წარმოთქვით ასეთი სიტყვები მტკიცებით ფორმაში და ყველაფერი კარგად იქნება და თქვენ ამას დაინახავთ, როგორ გაუმჯობესდება თქვენი ყოველდღიური ყოფა. ყოველი დღე იქნება ბედნიერი. თავარია ეს ბედნიერება დაიწყოს თქვენგან, თქვენი გარდაქმნით, რომ ამ დეპრესიიდან გამოხვიდეთ პირველ რიგში. თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენი თავის, თქვენი თავი უნდა გამოძერწოთ. თუნდაც დღეიდანვე, აი ამ წუთიდანვე, როცა თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს, გაიღიმეთ. გაიღიმეთ და თქვენს თავს უთხარით, რომ ბედნიერი ხართ, რომ ყველაფერზე კარგზე ფიქრობთ, რომ ყველაფერი კარგი ხდება თქვენ ცხოვრებაში. გესმით? თუნდაც რაღაცა პრობლემები ქონდეთ, მაინც თქვით, რომ ყველაფერი კარგი ხდება თქვენ ცხოვრებაში. რომ პრობლემები თქვენთვის არ არსებობს. რომ პრობლემები თქვენთვის პრობლემები ძალიან ადვილად გადასალახია, გესმით? ძალიან ადვილად აგვარებთ ყველანაირ პრობლემას. ძალიან და პოზიტიურად ცხოვრობთ, რომ პოზიტივისკენ მიყავთ თქვენი ცხოვრება ყველა სფეროში, ყველა მიმართულებით. გაქვთ პოზიტივი, პირად ურთიერთობაში პოზიტივი, კარიერაში პოზიტივი, თქვენში ბევრი პოზიტივი, გულში პოზიტივი, ტვინში პოზიტივი. გესმით? გაიღიმეთ რა, გაიღიმეთ, ლოყებს მოკიდეთ ხელი და აწიეთ მაღლა, აწიეთ. ნუ გაქვთ ჩამოშვებული ეს ლოყები. როცა ჩამოშვებულია ეს კუნთები, ხო, ეს პირდაპირ დაკავშირებულია ენერგეტიკულ მერიდიანებთან, რომელიც მთელ ორგანიზმზე ცირკულირებენ ეს ენერგიები. და როცა თქვენი სახე არის მომღიმარი, ეს დაკავშირებულია დანარჩენ ენერგეტიკულ მერიდიანებთან და ისინიც აი ესე მხიარულად დაიწყებენ ცირკულირებას. ენერგეტიკული არხებიც უფრო გააქტიურდებიან და ენერგეტიკული არხები რო გააქტიურდებიან, სამყაროს ენერგიებიც უფრო მეტი აქტივობით შემოვლენ თქვენს ბიოველში და შემდეგ სხეულში. მიხვდით ხომ ამ მექანიზმს? ისე რომ გაიღიმეთ ხალხო, გაიღიმეთ. სიცილით თერაპია ხო გაგიგიათ? ხო და ეს არის. სიცილი არის მკურნალი, გაიღიმეთ და ყველაფერი ნეგატიური დაიხევს უკან. დამიჯერეთ, გააკეთეთ ეს ყოველდღიურად აფირმაციები, გააკეთეთ აი სიცილის თერაპია, გააკეთეთ. თუნდაც არ გეცინებოდეთ სარკესთან, დადექით სარკესთან და თუნდაც ვიღაცამ რო გითხრათ, რა გიჟივით იცინი, არა უშავს გითხრათ, თქვენ მაინც გაიცინეთ, იმიტომ რომ იმ წუთში შეიგნეთ თქვენ, რომ ეს არის თქვენი თერაპია, თქვენი სულის მკურნალი. სიცილის დროს ყველანაირი ნეგატივი გადის თქვენგან, გარბიან თქვენგან, უბრალოდ უსწრაფესად ყველანაირი ნეგატიური ფიქრები. იცინეთ ყველანაირ პრობლემაზე, რა პრობლემაც არ უნდა იყოს, გაიცინეთ და გაუშვით წარსულში. აი ესეთნაირად. ესე გააკეთეთ და თქვენ ნახავთ, როგორ გაიმარჯვებთ ყველაფერზე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, ისე სამოტივაციოდ, რომ გესაუბროთ, გაგამხნევოთ. და ეს მადლიერება არის აუცილებელი ტაროს არხისთვის, მისი წარმატებისთვის და განვითარებისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურებდით. დიდი მადლობა მათ, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც ეხლა იწერთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
დამირეკეთ დამი მესიჯად, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენს შეკითხვებზე, თქვენს თემებზე, რაც გაინტერესებთ. თქვენ მიიღებთ ტაროდან რჩევებს, დარიგებებს, ინფორმაციას. და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ეს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.